შემოძვირფასება მიხარია თქვენთან ყოველდღიური კომუნიკაცია, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან თბილები ხართ ძვირფასებო. მადლობა აუდიტორიას. აბა ვნახოთ რას ვიკარნახებს ჭიქა. ახალი შანსები, ახალი უფრო მომგებიანი სამსახური, დამოუკიდებელი პროექტები, ახალი შესაძლებლობები მომავალზე ჩანს, ახალი პროექტები. თუ რაიმე დაუმთავრებელი იყო მანდ სამსახურის ხრივ, ამ პროექტები ან რაც უნდა დახურულიყო, საქმეები, პროცესები, შესაძლოა ქაღალდებთან დამოკიდებულებაში, საბუთები, წარსულის ჩრდილები ერთი სიტყვით. თუ რაიმე დაუმთავრებელი ქონდათ ვინმეს, ეს წელი საერთოდ კარგი პერიოდია ყველაფრის გამოსწორებისთვის. აგვისტოს თვე, საერთოდ წელზე ჩანდა, მაგრამ აგვისტოს თვეა ღია კომუნიკაციისთვის. ძალიან დიდი შანსები გეძლევათ ღრმა და გულწრფელი კავშირის ჩამოყალიბებისთვის. სხვათა შორის აქ წყვილი ჩანს, შეხედეთ, არეალი ასევე ურთიერთობის და ურთიერთობა თქვენი გულწრფელია, კავშირი ჩამოყალიბებულია და ძალიან დადებითი ფონია ურთიერთობის მთლიანობაში ჩანს ვიღაცის ორსულობა, სხვათა შორის და მთლიანობაში ჩანს ასრულება სურვილების პირადთან მიმართებაში. აგვისტო და სექტემბერი ამ წლის დაგეხმარება უფრო ნათლად დაინახო რა გინდა სინამდვილეში და როგორ უნდა იმოქმედო.